Sahelita mamisata da dzisat da sulisa tsmidisat. Ce ratkmam da morțmuneni vart da ჩვენ თავს ესე მოვიაზრებთ და ვიღაცა როცა გკითხავს რა თქმა უნდა პასუხად გავცემთ რომ დიახ ჩვენ გვწამს და მორწმუნენი ვართ. Მაგრამ და ეს სწორია რა თქმა უნდა. Უფრო სწორად სწორად ვფიქრობთ ალბათ. Მაგრამ დღეს სიტყვა მორწმუნეობა ან ღმერთის წმენა გაცელებით უფრო ფართე მნიშვნელობის გახდა ვიდრე ის, რასაც ჩვენ უნდა გულისხმობდეთ. Იმდენად ფართე მნიშვნელობის გახდა და განსხვავებულ შინარს შეიძლება ატარებდეს სიტყვა მწამს, რომ შეიძლება შეიძლება ესეც კი ითქვას, რომ ესეთი კითხვაც კი დაისვას, შენ მორწმუნე ხარ თუ ქრისტიანი? Აი ახლობით, როცა ადამიანს ნათლობა სურს ხოლმე, დასრულ ადამიანს და რომ მოდის და რომ ეკითხებით, როცა ადამიანი მოვა რომ მინდა მოვინათლო და ეკითხებით, შენ მონათლა გინდა თუ გაქრისტიანებ? რა თქმა უნდა, ეს ერთ იგივეა, ის როგორც სარწმუნოება და ქრისტიანობა ერთ იგივეა, მაგრამ დღევანდელ ცხოვრებაში, დღევანდელ რეალობაში ეს ერთ იგივე არ არის. Ახლა ამაზე ჩვენ არ ვისაუბრებდით. Ეს განსხვავება რომ არსებობდეს ეკლესიის ფარგლებს მიღმა. Მაგრამ ჩვენ ხო ვიცით სამწუხაროდ რომ ჩვენ ჩვენი არაჯანსაღი სარწმუნოებით რომელიც პრინციპში წარმართობა, იმიტომ რომ ის რაც არ არის ქრისტიანობა, ყველა შეიძლება, ყველაფერი შეიძლება წარმართობა ჩავთვალოთ. Თუნდაც იმიტომ რომ თუნდაც იმიტომ, რომ შეიძლება თეოლოგიური თვალსაზრისით წარმართობა სულაც არ იყოს, თქვათ, მაგრამ თვითონ ადამიანის დამოკიდებულებით ღვთისადმი, ადამიანის დამოკიდებულება ღვთისადმი ისეთი იყოს, როგორიც წარმართობას ახასიათებს. Მე დღესაც აღმოვიკითხეთ წმინდა წერილიდან, რომ უფალი როგორ გვაფრთხილებს ჩვენ, რომ ნუ გვეშინია ჩვენ ხვალინდელი დღის, ნუ ზრუნავთ, რა სჭამოთ, რა შეიმოსოთ და შემდეგ, ნუ გეშინია ხვალინდელი დღის. ჩვენ ხშირად გვითქვავს, რომ სახარებას უნდა ყოველდღიურად ჩაუღმავდეთ, იმიტომ რომ ჩვენ არა უბრალოდ ინტელექტით, არამედ ჩვენი შინაგანი გამოცდილებით უნდა ვირწმუნოთ, რომ უნდა მივიღოთ, რომ და უნდა დავინახოთ, დავიჯეროთ და დავინახოთ და მივენდოთ, რომ ქრისტე მართლა ღმერთია. Და როცა ის ამბობს, რომ ნუ გეშინია ხვალინდელ დღეზე, ნუ ზრუნავ, ანუ ნუ ნერვიულობ ხვალინდელ დღის გამო. Და სხვადასხვა მაგალითები მოყავს, რითაც ცდილობს ჩვენ ნირწმენის გამტკიცებას, რომ ჩვენ ეს დავიჯეროთ, იმიტომ რომ თუ ჩვენი რელიგიური ცხოვრება დამყარებული იქნება, ან უფრო სწორედ თუ ჩვენი რელიგიური ცხოვრების უმთავრესი მოტივაცია იქნება ხვალინდელი დღის შიში, მაშინ ჩვენ სარწმუნოებას არ ქვია ქრისტიანული სარწმუნოება. Შეიძლება ცნობიერად ძალიან დაწმენდილი გონება ჰქონდეს ქრისტიანული თეოლოგიის თვალსაზრისით და ყველაფერი კარგად იცოდე. Მაგრამ თუ ხვალინდელ დღის გამო შენ შიშობ, თუ შენ არ გჯერა, რომ ერთი ღერით მათ კი არ ჩამოვარდება ღვთისნების გარეშე ჩვენი თავიდან, რომ არაფერი არ ხდება ცის ქვეშეთში, ღვთის ნების, ღვთის დაშვების გარეშე, არაფერი არ ხდება. თუ ჩვენ ეს არ გვჯერა და შესაბამისად ხვალ კიდე რა მოხდება არ ვიცით და შესაბამისად ამ სოფელში უამრავი განსასწრებელია და შესაბამისად ჩვენ შიში გვიპყრობს, შეუძლებელია გეშინოდეს ხვალინდელი დღის, ზეგინდელი დღის და შეუძლებელია, რომ ღმერთს, რომელიც შენ ირწმუნე, მას არ თხოვო ეს ღმერთო მიშველე, ხვალე ესე მოხდეს და იქ ჯანმრთელობა, იქ მატერიალური არსებობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სულ მუდამ გვექნება ეს შიში რა ხვალინდელი დღის, ჩვენი ლოცვის მოტივაცია მუდამ იქნება ის, რომ ეს პრობლემები ღმერთმა მოგვიგვაროს.
Logicuria, ratkmaunda. Esia da esia ikneba, chven qola sakutar tavze gamogvistia, rotsa chven gveshinia khvalindeli dris, gmerts amas vtkhovt. U es amisgan dasgvole vinari, es qola sheleba daemartos, magram da dagumartnia kidevats, magram rotsa sul egre khar, rotsa sheni religiuri tskhoreba sul imazi aris, damqarebuli და მოტივირებული არის იმგვარად, რომ ხვალე რო პრობლემა მაქვს, იმას როგორ უშველო და ღმერთს ამას ვებედრები. უფალი სწორედ ამას ამბობს, რომ ესე წარმართები იქცევიან. სხვა ადგილას ამბობს უფალი, ბევრ ადგილას ამბობს ამის შესახებ, რომ მე ადამიანები იწყებენ ვედრებას, ლოცვას, რომ ეს პრობლემები მოაგვარონ და ასეო წარმართები ლოცულობენ, რომ მე ჩვენ დღევანდელსახარებაში ლოცვის შესახებ არ მოგვიკითხავს, მაგრამ სხვა ადგილას არის, რომ როცა ადამიანი შიშობს ხვალინდელ დღეზე და ღმერთს ევედრება, ბუნებრივია რომ ევედრება, იმიტომ რომ ეშინია და ვინ დაგიცავს თუ არა ღმერთი, ხო ეს განცდა აქვს მორწმუნეს, აი ასეთი ლოცვა, როცა წარმართ, როცა ღმერთს ევედრები, რომ მომიგვარი ამ ქვეყნიური პრობლემები, ესეთი ლოცვა წარმართული ლოცვაა. თუ ჩვენ გვახსოვს, ხშირად მომიყვანია ეს მაგალითი, ბავშვი რო ყავს ალბათ ვაჟი და განმიკურნეო, მოციქულემა ვერ განკურნესო, შენ განმიკურნეო და როდემდე ვიყო მე თქვენთან, როდემდე თავს ვიდებდა მე თქვენს პრობლემებს. რატო მეუნება უფალი ამას, რა განკურნება ეძნელება თუ რა არის, თუ არ უნდა. მისი სარწმუნოება არ მოსწონს და შესაბამისად, რატო დაიწერა, ჩვენი სარწმუნოება არ მოსწონს. და უფალი ამბობს, რომ ესე წარმართები ლოცულობენ ხოლო თქვენო ილოცეთ ასეო და მამაო ჩვენო სასწაული, სადაც არანაირი მიწიერი სათხოვარი არ არის. იახ, ერთია რწმენა წარმართული, ერთია რწმენა ქრისტიანული. და ქრისტიანული რწმენა კიდე ესეთი რწმენაა, რომ ჩვენ ბოლომდე წესით ვამბობ, ჩვენ არ ვართ ესე. ბოლომდე უნდა ვენდობოდეთ ღმერთს. იმდენად ვენდობოდეთ, რომ საერთოდ შიში ხვალინდელი დღის არ უნდა არსებობდეს. ერთადერთი შიში უნდა არსებობდეს, ეს არის შიში იმისა, რომ მე შენ არ დაკარგო, ანუ შიში ღვთისა. შიში ღვთისა ის კი არ არის, რომ თქვათ, რაღაცა შეგეშალა, ნებსი თუ უნებლია და ახლა გეშინია, რომ დაგჯდეს. ესეც წარმართული დამოკიდებულებაა ღმერთისადმი. არამედ შიში უნდა გქონდეს იმისა, რომ შენი ცხოვრებით ისეთი არისო, რომ დაკარგო მასთან ურთიერთობის შესაძლებლობა დაკარგო და შესაბამისად საკუთარი თავი განიმზადო მარადიული დაღუპვისათვის. ასე ჯოჯოხეთი ქვია. ანუ ღმერთი კი არ გაგზავნის, შენ თავს შენ თვითონ აგზავნი, იმიტომ რომ ყველაფერს აკეთებ სამწუხაროდ იმისათვის, რომ ღმერთისთვის გული დახურო, რომ შენი გული არ განიწმინდოს, რამე თუ მხოლოდ განწმენდილი გულით იხილავს ადამიანი ღმერთს და ექნება მას მარადიული სიცოცხლე ღმერთთან. და ჩვენ გვინდა რომ გქონდეს ქრისტიანული რწმენა. და არ შეიძლება მე ადამიანს ეშინოდეს. აი დღეს პავლე მოციქულთანის ის ამოვიკითხეთ, რომ სანამ ღმერთი და ადამიანი შერიგდებოდა ქრისტეში, მანამდე უყვარდით ღმერთს და მანამდე გააკეთა ის, რომ თავისი ძე მხოლოდ ჩობილი გამოგვიგზავნა და აი ესე დაუცველად ჩვენს წინაშე ამყოფა და ჩვენ კიდე მოუკალით. ისე უყვარდით მანამდე, რომ აი ეს გააკეთა და მას შემდეგ, რაც იესო ქრისტეს ღვაწლით ადამიანი შემოირიგა ღმერთმა, იმის მერე როგორ შეიძლება, რომ ჩვენ არ გქონდეს ღმერთის სიყვარულის იმედი? რა თქმა უნდა გქონდეს, და რა მისი ზრუნვის იმედი? აი ამ კუთხით ჩვენ თუ განვიხილავთ დღევანდელ, ანუ სწორი სარწმუნებრივი თვალსაზრისით, ძალიან საინტერესო იქნება ისევ დღევანდელი 60 ქულო, რომელთა მიმართ მეხუთე თავი, რომელთა მიმართ ეპისტოლე მეხუთე თავი. ასეთ რამეს ამბობს პავლე მოციქული: აწ უკვე განმართლებულ ვართ სარწმუნოებით. ჩვენ მართალნი ვართ ღვთის წინაშე. ოღონ რითი? არა ჩვენით, არამედ სარწმუნოებით. ოღონ არა წარმართული სარწმუნოებით, არამედ ქრისტიანული სარწმუნოებით. სწორედ ამაზე ვსაუბრობთ, რომ თუ ჩვენ არ გვექნება ქრისტიანული სარწმუნოება, არამედ
უბრალოდ, ანუ ქრისტიანები თუ არ ვიქნებით, არამედ უბრალოდ რწმენა გვექნება, როგორც ასეთი. აი ისეთი წარმართული წმენა, თუნდაც დოგმატურად, სწავლებითად, მოძღვრებითად, ყველაფერი სწორად იყოს დალაგებული, მაგრამ თუ შინაგანად ჩვენ წარმართული დამოკიდებულება გვექნება ღმერთისადმი, მომხმარებლური დამოკიდებულება. ამა სოფლის მოწყობისათვის გვინ გჭირდე, რომ გჭირდება ღმერთი, ანუ ის წმენა, რომელიც იუდას ქონდა, იუდას ეს წმენა ქონდა. Mașina რა თქმა უნდა ჩვენი სარწმუნოება არ არის ის სარწმუნოება რითაც ჩვენ განმართლებული ვიქნებით, მაგრამ თუ ჩვენ გვექნება ქრისტიანული სარწმუნოება, რომელიც კონცენტრირებულია შეიძლება ასე ითქვას ლოცვაში, მამაო ჩვენოში და რა თქმა უნდა იესოს ლოცვაში. Და ეს ორივე ლოცვა ჩვენ სახარება გვასწავლის. Და თუ ვინმეს მოსდის თავში იესოს ლოცვის უარყოფა, ახო არის ეს სამწუხაროდ. Машин ასეთივე წარმატებით უნდა უარყოთ мамаო ჩვენოც, იმიტომ რომ იესოს ლოცვაცა და мамаო ჩვენოც ორივე წმინდა წერილი გვასწავლის. Და თუ ჩვენ ნამდვილი სარწმუნოება გვექნება ამ ნამდვილი სარწმუნო, არა ჩვენი კეთილი საქმეების გამო, არა ჩვენი უცოდველობის გამო, არა ჩვენი სიმართლის გამო. Აი ხშირად არის ხოლმე, რომ მრევლის ზოგიერთ წევში აღმოცენდება ხოლმე სიმართლე. ჭყალებში მრევლის ზოგიერთ წევრში ჩვენში აღმოცენდება ხოლმე სიმართლე. Და ეს სიმართლე ისეთია, რომ შენ თავს წარმოიდგენ მართალ ადამიანად. რადგან მრევლში აღმოცენდება, ესე იგი მრევლის წინაშე მე ვარ მართალი ყველას წინაშე. ეს იწვევს იმას, რომ მე რადგან მართალი ვარ მრევლის წინაშე, რომ ჩემში აღმოცენდა აი აქ სიმართლე, მე ცოტათი ზემოდან უყურებ ყველა ადამიანს. ვხდები მათი მსაჯული, მე არა მაქვს უნარი ვიტვირთო მათი უძლურებანი. პავლე მოციქული პირდაპირ მავალებს, რომ თუ მე თქვენი უძლურებანი არ ვიტვირთე და თქვენ ჩემი და ერთმანეთის, მაშინ ჩვენ ქრისტიანები არა ვართ. ჩვენ მხოლოდ მაშინ ვართ ქრისტიანები, როცა ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთის უძლურების ტვირთვა, როცა ჩვენ არ გვაქვს ამბიცია, რომ მართლები ვართ თქვენს წინაშე და აქედან გამომდინარე ზემოდან გიყურებთ. ამას ناقოფათ მოძდევს ის, რომ ვემიჯნები მრელს, სამრევლო ცხოვრებას, რატომ? იმიტომ რომ მე ხო თქვენზე უკეთესი ვარ. შესაბამისად, თქვენ ცუდები ხართ. ესე იგი, მე ვემიჯნები თქვენ ცხოვრებას. ეს არ არის ქრისტიანობა. ეს არის დამახინჯებული ქრისტიანობა. ანუ ამ სიმართლეზე არ არის საუბარი, როცა პავლე მოციქული გვეუბნება, აწუკე განმართლებულ ვარ სარწმუნოებით. აქ ლაპარაკია ქრისტესადმი სწორი სარწმუნოებრივ სიმართლეზე და ეს რა სიმართლეა? ვისაც უნდა თქვენ შორის პირველ ყოფა, იყოს ყველას მსახურ. ვინც აღიმაღლოს თავი, იგი დამდაბდეს და ვინც დაიმდაბლოს თავი, იგი ამაღლდეს. არ განიკითხო, იტვირთეს ხვისი უძლურებანი, გიყვარდეს, არა თუ მოყვასი, რომელიც ჩვენ ვართ ერთმანეთს, არამედ მტერიც. Და მიუტევე დღეში თუნდაც 7-ჯერ 50-ჯერ, ანუ სულ მიუტევე. აი ეს არის ქრისტიანობა, აი ეს არის ჩვენი რწმენა და ამით ხარ გამართლებული. იმიტომ რომ ამით ქრისტეს ემსგავსები. 7 ვარ და მდაბალგულითა, 7 და მდაბალი არავის განიკითხავს, როგორც ჩვენ და მე განვიკითხავ. ასეთი ადამიანი გამართლებულია სარწმუნოებით და შემდეგ აძლევს და მშვიდობა გვაქვს ღვთისა მიმართ, უფლისა ჩვენისა მიერ იესო ქრისტეს. ესეთი ადამიანი ღმერთთან შერიგებულია. ღმერთთან შერიგებულია, თან ხას უსვავს ქრისტეს მიერ არის ღმერთთან შერიგებული. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ იმედიანად ხარ. შენთან აღარ არის შიში ხვალინდელი დღის, იმიტომ რომ ღმერთთან შერიგებული ადამიანი აბსოლუტურად მინდობილია ღმერთზე. Და მეცაც ვიტყვით, ის ღმერთს განიცდის, იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი მხოლოდ თეორია, თუ ეს ყველაფერი მხოლოდ ინტელექტუალური ცოდნა და ეს თუ ჩვენთვის რეალობად განცდილი რეალობა არ არის, განმართლებაც, მშვიდობაც, ანუ ღმერთისადმი მინდობა თუ განცდილი რეალობა არ არის, თან ქრისტეს მიერ, ანუ თუ ქრისტეს არ განვიცდი, მაშინ ეს ყველაფერი ჩემთვის სარიელი სიტყვები. ქრისტეს ახსენებს ვისი მეოხებითაც ქრისტეს მეოხებით მივემთხვიეთ იმ მადლს,
Rame tu Christes moțapeobis gamo, Christes admi mimsgausebis gamo, Christes madzieblobis gamo, itchovet da mi aghvasruleb, upali geuneba. Chemi sahelit itchovet, chemi sahelit. Iesus o lotsvazia saubari. Chemi sahelit itchovet, mi aghvasruleb. Dar asa aghasrulebs, aghasrulebs imas rom gvezleva sulitsminda ghmerti, rogorc moțghvari, rogorc mugeshinis tsemeli, gvezleva titoul chventagans piradat, romelits romlis amier mierat ganvisavlebit, romelits gvazlebs saxto madls da energias imisatvis rom chven სულიერად ვიცხოვრო და ქრისტეს მიერ მსგავსოთ. Და აი მადლზე საუბრობ სწორედ საღვთო ენერგიაზე. ქრისტეს მიერ მივემთხვიეთ ენერგიას, საღვთო მადლს, რომელსაც უშუალოდ სულიწმინდა გვაძლევთ, გვაძლევს რომელშიც ვდგავართ. მადლი არის ენერგია. კვლავ იქ ვართ. ამაში ვდგავართ ამ მადლში. შეიძლება საღვთო ენერგიაში იდგე და ვერ გძნობდე. წარმოიდგინეთ, მიზიდულობა არის ენერგია და ჩვენ მას გძნობთ. Შეიძლება რომ არ იგძნოთ. Tu gravitațias gznob, rogorc energias, rogor șeizleba, ro saxto energia ari gznob. Da tu ar gznob. Imito ro gravitația mozaladia, qolas izidavs. Nu, esia. Tavis daunebura. Kholo ghtis madli pakizia. Is chveni tavisuflebis gareshe, chveni pironuli gadaqotelebis gareshe ro mastan viqot, is chven tavis sakutar tavs ar gvagznobineps. Da imito tu chven mas ver gznobt, shesabamisat chven guls aruhebt. Anu ქრისტიანობა არის ის, რომ ჩვენ ამ მადლს გძნობდეთ, განვიცდიდეთ, შეხებითად, თითქმის ფიზიკურად. Რომელშიც ვდგავართ და ღვთის დიდების სასოებით ვიქადით. Ნახეთ, ღვთის დიდება, ვიქადი, ანუ ვამაყობ ცუდი სიტყვა, ვხარობ, მოდი ესე ვთქვათ, ვხარობ ყველას წინაშე, ვხარობ ღვთის დიდებით, როგორ შეიძლება ვიხარო, მე ღვთის დიდებით, თუ მას არ განვიცდი. Იმიტომ რომ თუ არ განვიცდი და ისევ ხარობ ძალიან დიდი საშიშროებაა ხიბლისა, ფანატიზმისა. იმიტომ რომ რადგან ვერ განვიცდი, ესე იგი ჩემი ინტელექტუალური ნაყოფია, ჩემი წარმოსახვა შეიძლება იყოს ეს და შესაბამისად თუ მე შემეშალ ამ წარმოსახვაში და ისეთი რამით ვიქადი, რაც ღმერთი არ არის, ეს არის საწყისი ფანატიზმისა, ეს არის საწყისი იმ უბედურებისა, რაც არასწორ რელიგიურ ცხოვრებას მოყვება. Unda განვიცდიდე, unda ნამდვილ ღმერთს ჩემი გული მიდასტურებდეს, რომ ნამდვილ ღმერთს განვიცდი. Და მის დიდებას და მისი დიდების იმედით ხარობ. Მაგრამ აგძელებს პავლე მოციქული, არახოლო ესე, არამარტო, ანუ მარტო მისი დიდებით და მისი იმედით კი არ ვიქადი, ანუ კი არ ხარობ, არამედ ვიქადიცა ჭირთაში. ხედავ? Იმდანაც ძლიერია ჩემში ღმერთის განცდა, როცა ჭირი მაქვს, მაშინაც ვხარობ მისით. რატომ? იმიტომ რომ ჭირის დროს სიკეთის შეგრძნება აღარ მაქვს. ვეღარ ვეხები სიკეთეს, მაგრამ სამაგეროდ ღმერთს მაინც ვეხები, რომელიც უსასრულოდ აღემატება ყველა მიწიერ სიკეთეს, ამიტომ ჭირია მაინც ვხარობ. Და შემდეგ ჭირი როცა მაქვს, უკეთ ჩემი სულიერი ცხოვრების გამოცდილება იწყება, რადგან ჭირი აგძელებს პავლე მოციქული, მოთმინებას შეიქმს, იმიტომ რომ ჭირი ძნელი გადასატანია. სული ხარობს, ხორცს ტკივა, ხორცის ტკივილი მე უნდა მოვითმინო ღვთის სიყვარულის გამო. ჭირი მოთმინებას შეიქმს და მოთმინება კიდე გამოცდილებას პავლე მოციქული აგძელებს, იმიტომ რომ როცა ადამიანი ღვთის სიყვარულისათვის მდგრადად ტკიცეთ ითმენს იმ განსასწელებს, რომელიც მის გარშემო არის, როცა ის მეომარივით მხნე არის, მტკიცი არის, უშიშარია, რაინდია მეომარივით, მაშინ ესეთი ადამიანი იღებს საოცარ გამოცდილებას სულიერი ბრძოლისა. გამოცდილება, ხოლო გამოცდილება აგზელებს პავლე მოციქული, სასოებას შეიქმს, ანუ და გამოცდილი ადამიანმა იცის, რომ ღმერთი არასოდეს ტოვებს, ამიტომ ყოველთვის უკიდურეს გაჭირვებაში დროს დიდი იმედით არის აღსავსე, იმედით, სასოებით, იმედით. და მან ეს გამოცდილებით იცის, რომ არასოდეს ღმერთი არ ტოვებს, თვის სასიკვდილეს არეცელზე მყოფიც. Როცა ხო ხოვნამ დადგებათ რომ და მოუკვდებით სასიკვდილეს არეცელზე მყოფიც, საოცარი სიხარულითაც და ბედნიერებით ივსება ადამიანი, იმიტომ რომ მაშინაც მას ღმერთი არ ტოვებს და მანაც იცის და ეს მისი ცოდნა რეალიზდება ყოველთვის მის ცხოვრებაში.
და აგძელებს კიდევაც, რაც მე თქვი, ხოლო სასოებამ არა არცხვინის, რატომ არ გვარცხვენ სასოება? იმიტომ რომ სიყვარული ღვთისა გამფენილ არს გულთა შინა ჩვენთა სულითა წმინდითა, რომელი იგი მოცემულ არ ჩვენდა. დიახ, ჩვენი სიყვარული ჩვენ გულში გამფენილია და კვლავ ამბობს სული წმინდის მადლით, ანუ შეუძლებელია ადამიანი ამას არ გძნობდეს. Და თუ ჩვენ ამას არ ვგძნობთ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ჯერ არ ვართ კარგი ქრისტიანები. და რა თქონდა, ამის ფონზე ძალიან კარგად შეიძლება იკითხებოდეს უკვე მათემახარებლის დღევანდელი საკითხავი, მეექვსე თავი. სანთელი გვამისა არს თვალი, ანუ სხეულის სინათლე, მანათობელი, რომ სინათლეში ხარ, თვალია ამბობს. და ბუნებრივია ეს, გასაგებია. თუ თვალი არა გაქვს, სიბნელეში ხარ. ჩვენ ნათელში ვართ, იმიტომ რომ თვალი გვაქვს. მაგრამ მე აგძელებს, უკვე თუ თვალი შენი განმარტებულიყოს, თუ შენი თვალი ნათელია, მაშინ მთელი შენი გვამი ნათელიყოს. და შემდეგ, უკვე თუ თვალი შენი ბოროტიყოს, მაშინ დაწერდა, თუ შენი თვალი ბნელიყოს. როცა ამბობს, თუ შენი თვალი ბოროტიყოს და გვამი შენი ბნელი იყოს, ამით უკვე მიგვანიშნებს, რომ ფიზიკურ თვალზე არ საუბრობს და ყველა წმინდა მამა ესე განმარტავს. საუბრობს გონების თვალზე, ანუ იმ სულის გონიერ ნაწილზე, გონების თვალი, რომლითაც ჩვენ ღმერთი უნდა დავინახოთ და თუ ჩვენ მას მოუწყვეთ, ამასოფლის სიბნელეს, ანუ ტვინს და ჩავალთ გულში და ვეცდებით, რომ გულში ვიყოთ ქრისტესთან ერთად, მაშინ შესაძლებელი ხდება, რომ ეს თვალი აგვიხილოს უფალმა და თუ ჩვენი თვალი იქნება ახილული სულიერი თვალი, მთელი ჩვენი არსება იქნება ნათელში მყოფი. და რატო ამბობს ბოროტს? ანუ ზნეობრივი კატეგორია რატო შემოყავს? იმიტომ რომ სულიერი თვალი ბნელია მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ ღმერთს უარყოფთ. თქვა უგუნურმა გულსა შინა თვისა, არ არისო ღმერთი. და საუბარია აქ ისეთ ღმერთის უარყოფაზე, ისეთ ვერხედვაზე, რომელიც უზნეობიდან გამომდინარე. ანუ როცა ადამიანი, მათ შორის ქრისტიანი, უარს ამბობს ღმერთთან ცოცხალ ურთიერთობაზე, უარს ამბობს ღმერთის ხედვაზე, იმ საშუალებაზე, რომელიც ამისთვის დააწესა წმინდა ეკლესია, ანუ გონიერ ლოცვაზე, ანუ იესო ქრისტეს მიერ გულის განწმენდაზე, გულში მყოფობაზე, ანუ ქრისტეს სიტყვების უარყოფა, რასაც ქვია, ანუ სასოფლო გულში ეძებეთო და უამრავი ადგილი ამსგავსი. ესეთი ადამიანი, რა თქმა უნდა, ბოროტებას ჩადის, უპირველეს ყოვლისა საკუთარი თავისთვის, ხოლო თუ სხვა სასწავლის, სხვებისთვის ჩადის ბოროტებას. იმიტომ რომ ქრისტიანობა თეორიად დარჩება, თუ ჩვენ თავში არ ჩავედით და იესო ქრისტე მიერ არ განვიწმინდეთ, თუ მას არ შევხვდით, თუ მის მიერ ჩვენში მადლის განცდა არ გვექნა, თუ ჩვენი სულიერი თვალი არ მოწყდა ინტელექტს, რომელიც ამასოფლის სულით არის დაბნელებული, როცა ინტელექტს მიწაბებული, ამიტომ ამ ქვეყნის გარდა ვერაფერს ვერ ხედავს და ბრმა არის იმ მარადიული ქვეყნისათვის, თუ ეს ყველაფერი არ მოხდა და თუ შესაბამისად ღვთის ხილვის პროცესი ჩვენში არ დაიწყო, მაშინ ჩვენ რა თქმა უნდა სულის ცხონების გზაზე არ ვდგავართ. და მაშინ შესაბამისად ჩვენი გადაწყვეტილება არ არის კეთილი, არამედ ბოროტი. როცა ვამბობთ, რომ აი ეს არის ქრისტიანობა, როცა არ შეიძლება ეს, არ შეიძლება გონიერი ლოცვა, არ შეიძლება იესოს ლოცვა, არ შეიძლება ღვთის ხილვა თურმე. ეს არის ბოროტი გადაწყვეტილება. ამიტომაც ამბობს, თუ შენი თვალი ბოროტი იყოს, ყოველი შენი გვამი ბნელი იყოს. და დასასრულ პავლე მოციქულის სიტყვები ეფესელთა მიმართ მეოთხე თავიდან. როცა ჩვენ ვეცდებით, რომ სწორად ვიცხოვროთ და განახლდებოდეთ, ჩვენ გვეუბნება პავლე მოციქული, განახლდებოდეთ თქვენ სულითა მიდგონებისა თქვენისათა. ანუ ჩვენ უნდა ახალ ადამიანებად ვიქცეთ სწორედ იმ გონების თვალით. აი ამ სულიერი გონებით, იგივე გონების სულით შეიძლება ასე ითქვას. და ეს შედეგად რას მოგცემს? შეიმოსეთ ახალი იგი კაცი, ღვთისა მიერ დაბადებული, არა ადამის დაბადებული, არამედ ღვთისა მიერ დაბადებული, სიმართლით და სიწმინდითა ჭეშმარიტებისათა. ანუ ადამიანი, ახალი ადამიანი, რომელიც ქრისტეს გავს თავისი აზროვნებით, თავისი სიტყვით, თავისი ხედვით და ცხოვრების წესით. ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვთქვათ,
რომ თუ ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ, რომ ჩვენ ვართ ქრისტიანები. Სხვა შემთხვევაში უბრალოდ მორწმუნენი, მაგრამ ჩვენ ვირჩევთ ქრისტიანობას. Მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Amin.